მეხუთე დღემესტიის ჩაკეტვიდან და ეპიდკვლევა ყაზბეგის მუნიციპალიტეტში გაიზრდება თუ არა ინფიცირებულთა რაოდენობა და გამკაცრდება თუ არა ზომები საქართველოს ამ რეგიონში ტესტების პასუხებზე იქნება დამოკიდებული. რა ხდება მესტიისა და ყაზბეგის მუნიციპალიტეტებში? ნახეთ რამდენიმე წუთში. Საღამომშვიდობისა პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 8 საათზე. ახალ ამბებს ლევან ჯავახიშვილი გაგაცნობთ. საქართველოს რეგიონში ლიდერია ქართულ-ამერიკული სტრატეგიული პარტნიორობა უმაღლეს ნიშნულზე და მორიგი მხარდამჭერი გზავნილები ვაშინგტონიდან. მეხუთე დღე სვანეთის ჩაკეტვიდან და მოსახლეობის ტესტირება ყაზბეგის მუნიციპალიტეტში, ბოლო ცნობები COVID ვითარებაზე. გიორგი შაქარაშვილის საქმე დამამძიმებელ გარემოებებში ჩადენილი გაძრახყველობის მუხლით ბრალდებულთა წინა სასამართლოს ხდომა 27 აგვისტოს ჩაინიშნა. რა ხდებოდა დღეს მცხეთის სასამართლოში? ახალქალაქის ცენტრში მოკლული 27 წლის ახალგაზრდა დაკრძალეს. უსაფრთხოების მიზნით ქალაქში ვითარებას სამართალდამცველები სრულად აკონტროლებენ. ადგილზე რჩება სპეცდანიშნულების რაზმიც. თავრობის გადაწყვეტილება: ახალი სასწავლო წლიდან საბავშვო ბაღების ყველა თანამშრომელს ხელფასი გაეზრდება. სვანეთი საქართველოს ეპიდრუქაზე ისევ წითელი ზონა არ ახდება მესტიის მუნიციპალიტეტში. კარანტინის გამოცხადებიდან მეხუთე დღეს ნუცა ტრაპაიძე რამდენიმე წუთში გვეტყვის. მეორე დღეა ეპიდკვლევა მიმდინარეობს ყაზბეგის მუნიციპალიტეტშიც. როდის გახდება ცნობილი ტესტირების პასუხი? ლევან მორჩიაშვილი ჩაგვერთვება ყაზბეგიდან. ვაშინგტონი თბილისი სტრატეგიული პარტნიორობის უპრეცედენტო ნიშნული. თეთრი სახლი დახმარების ახალ პაკეტებს ამზადებს. ნატა მახვილაძე მოგვიყვება უფრო მეტს რამდენიმე წუთში. 45 მილიონი სტიქიისგან მიყენებული ზიანის აღმოსაფხველად რაჭაში აღდგენითი სამუშაოები გრძელდება. ანი გუმბერიძე შემოგვიერთდება რამდენიმე წუთში. საქართველოს COVID ცენტრებში 7 პაციენტის მდგომარეობა კრიტიკულია, 17-ის კი მძიმე. კორონავირუსის 5 ახალი შემთხვევიდან 2-ის ინფიცირების წყარო სვანეთია. ერთი წყარო დადასტურებულ შემთხვევასთან კონტაქტია, ხოლო 2 იმპორტირებული. COVID ცენტრებში ამ დროისათვის სულ 198 პაციენტი მკურნალობს. გამოჯანმრთელებულთა პროცენტული მაჩვენებელი 83%-ია, ლეტალობის მაჩვენებელი კი 1%-ზე 19. დღეს ქვეყანაში კორონავირუსის 5 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და გამოჯანმრთელდა 10 ადამიანი. თებერვლის ბოლოდან დღემდე კორონავირუსის 1283 შემთხვევა გვაქვს. განკურნებულთა საერთო რაოდენობა კი 1068 ადამიანია. სამწუხაროდ ვირუსმა 17 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. რაც შეეხება გლობალურ სტატისტიკას, მსოფლიოს მასშტაბით COVID-19-ის დიაგნოზი უკვე 20 მილიონ 900,000-მდე ადამიანს დაუდგინდა. გარდაცვლილია 748,000-ზე მეტი პაციენტი, გამოჯანმრთელებულთა მაჩვენებელი კი 14 მილიონს უახლოვდება. COVID-სტატისტიკაში პირველ და მეორე ადგილებს ინფიცირებულთა რაოდენობით კვლავ ამერიკის შეერთებული შტატები და ბრაზილია იკავებენ. მესამე ადგილზე კი ინდოეთია, აქ მარტო ბოლო 24 საათში კორონავირუსი 16,000-ზე მეტ ადამიანს დაუდგინდა. დაბა მესტიაში ახლა ყველაზე მეტი ეპიდჯგუფი მუშაობს. ერთ-ერთი ინფიცირებული სწორედ მესტიის მუნიციპალიტეტიდან არის. სპეციალისტებმა ინფიცირებულის ყველა კონტაქტი უკვე დაადგინეს. ამ დრომდე პრობლემურ სოფლად რჩება ლენჯერი. მას შემდეგ, რაც სვანეთში საკარანტინო ზომები ამოქმედა, მუნიციპალიტეტში ინფიცირების 32 შემთხვევა გამოვლინდა. თუმცა ბოლო ტესტების პასუხების მიხედვით ეპიდემიოლოგები დამაიმედებელ პროგნოზებს აკეთებენ. კიდევ უფრო გამკაცრდება თუ არა ზომები სვანეთში ახლა იმაზეა დამოკიდებული, რა პასუხები დაიდება ახალი ტესტირების შემდეგ. ნუცა ტრაპაიძე გვეტყვის უფრო მეტს პირდაპირ ეთერში, რომელიც უკვე მეხუთე დღეა მოვლენებს სვანეთიდან აშუქებს. ლევან, იქ სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით, ეს გახლავთ სოფელი ბარჯაში, ბლოკპოსტის ტერიტორიაზე რამდენიმე წუთის წინ გაიარა მანქანების კოლონა. ეს გახლავთ ის მოქალაქეები, რომელთაც გადაწყვიტეს, რომ დატოვონ მესტია და მათ ახლა გადაიყვნენ, ისინი ახლა გადაყავთ სხვადასხვა საკარანტინო სივრცეებში, რეგიონებში, რომლებიც არის განთავსებული. მათ ორგანიზებულ გადაადგილებას აკონტროლებენ საპატრულო პოლიციის ეკიპაჟები. მათ კი, ვისაც არ ყავთ საკუთარი ავტომობილები და გადაწყვიტეს ასევე, რომ საცხოვრებელ სახლებთან ახლოს მდებარე საკარანტინო სივრცეებში გადავიდნენ, ასევე ორგანიზებულად სამართალდამცველები აკონტროლებენ მათაც, ისინი ადიან ავტობუსებში და სწორედ ავტობუსები მიიყვანენ მათ საკარანტინო სივრცეებამდე, სადაც 14 დღის განმავლობაში მოუწევთ, რომ დარჩნენ. ამ დროის მონაცემებით სულ საკარანტინო სივრცეებში მესტიის მუნიციპალიტეტიდან გახლავთ 1300 მოქალაქე, მათ
მათგან 600 მამდრომდე რჩება მესტიაში განთავსებულ 20-მდე საკარანტინო სივრცეში. ვიზიტორები მესტიის მუნიციპალიტეტიდან საკარანტინო სივრცეში გადაყვანილი 1300-მდე, აქედან 600-ზე მეტი ვიზიტორი მესტიის საკარანტინო სივრცეებში იმყოფება. დღეს მოხდა 112 ადამიანის გადაყვანა სხვადასხვა საკარანტინო სივრცეში. ეპიდემიოლოგებმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ღრმა ეპიდემიოლოგია ჩატარებული ტესტირების სახით მესტიაში, დაბა მესტიაში. აქედან ამიტომ 8 ეპიდემიოლოგთა ჯგუფი მუშაობს კონკრეტულად მესტიაში. როგორც მოისმინეთ, ყველაზე ღრმა და გაფართოებული ეპიდ კვლევა მიმდინარეობს მესტიაში, სადაც დღეს ერთი ინფიცირებული გამოვლინდა. რა ხდებოდა მთელი დღის განმავლობაში ჩაკეტილ მუნიციპალიტეტში და ასევე ბლოკპოსტთან, ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. დაბა მესტიაში ტესტირების პროცესი აქტიურად მიმდინარეობს. ადგილზე 12 ეპიდემიოლოგიური ჯგუფია მობილიზებული. ეს მას შემდეგ, რაც 5 ახალი შემთხვევიდან ერთი სწორედ მესტიაში დადასტურდა. უკვე მოძიებულია კონტაქტები და ვარაუდობენ, რომ ხვალ დღის მეორე ნახევრისთვის დაბაში მყოფი ყველა მოქალაქის გამოკვლევა დასრულდება. მე არ ფიქრობ, რომ მესტია ისეთივე რა მესტიაში იმდენი ისეთივე რაოდენობა იქნება, როგორც მაგალითად ნენგერში, მაგრამ რადგან გამოჩნდა და ავადებული ადამიანი, აუცილებელია მისი ყველა კონტაქტის გამოკვლევა. დღეს უნდა მორჩეს და ხვალ საღამოს ესეთ, ნუ მაქსიმუმ ზეგდილას პასუხები უნდა იყოს. მოსახლეობას მინდა მოუწოდო, თუ ვინც გაიკეთა ტესტი და პასუხზე არ ურეკავენ, ეს ნიშნავს, რომ პასუხი არის უარყოფითი, მას არ აქვს არაფერი საფრთხე. ტესტირება უკვე დასრულდა უშკულსა და ლენჯერში. ბიოლოგიური მასალები ლაბორატორიაში გადაიგზავნა და ახლა პასუხებს ელოდებიან. მუნიციპალიტეტის მთელს ტერიტორიაზე ტესტირების დასრულების შემდეგ გაირკვევა გახდება, თუ არა აუცილებელი ახალი შეზღუდვების დაწესება. მესტიაში არსებული ვითარება დღეს საგანგებო შტაბის სხდომაზე განიხილეს, რომელსაც დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი უძღვებოდა. პროცესებს ამირან გამხრელიძე 3 დღის განმავლობაში ადგილზე თავად აკვირდებოდა. გუშინ გაკეთდა დაახლოებით 975 ნიმუში, გუშინ წინაღებული, გუშინ დამთავრდა და იქიდან 2-ია მხოლოდ დადებითი. ერთის მხრივ ეს პროგნოზულად უფრო კეთილსაიმედოა, მაგრამ არავითარი დამშვიდების საფუძველს არ გვაძლევს. ამ დრომდე ყველაზე პრობლემური რჩება ლენჯერის თემი, სადაც ინფიცირების ყველაზე მეტი შემთხვევა დაფიქსირდა. ადგილზე ზომები განსაკუთრებით არის გამკაცრებული, დაწესებულია დამატებითი შეზღუდვები, ტერიტორიაზე გადაადგილებაც კი აკრძალულია. თემის დატოვების მსურველები საპატრულო პოლიციის ეკიპაჟებს სხვადასხვა საკარანტინო სივრცეში გადაჰყავთ. ამ ეტაპზე მესტიის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე საკვები პროდუქციის დეფიციტი არ არსებობს. ადგილზე უკვე 3 დღეა იმყოფება სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე, რომელსაც პირდაპირი კონტაქტი აქვს მოსახლეობასთან. სადისტრიბუციო მანქანებს წითელი ზონის ტერიტორიაზე საჭირო პროდუქტები შეუფერხებლად შეაქვთ. გათხილებულები იქნება სოფლის მეურნეობები, რომ ისინი ჩამოვიდნენ და აქედან გაიტანონ ნებისმიერ დასახლების პროდუქცია. ამასთან ერთად, თუ რომელიმე ვერ შეძლებთ, ჩვენ მზადთა ვართ ეს დისტრიბუციის მანქანები ავიყვანოთ იმ სოფელში, მიუხედავად მანძილისა. პროდუქტები მოდის ჩვეულებრივად, გზაზე შეფერხება არანაირი არ აგვაქვს, კვირაში ორჯერ არ მოგვაქვს ბოსტნეული, მაღაზიები მარაგდება. დღის ბოლომდე მესტიის მუნიციპალიტეტიდან ათეულობით ვიზიტორის გამოყვანა იგეგმება. წინა დღეების მსგავსად პროცესი ორგანიზებულად საპატრულო პოლიციის თანხლებით განხორციელდება. ყველა მოქალაქეს, რომელიც წითელ ზონას დატოვებს, 14 დღიანი სავალდებულო კარანტინის გავლა მოუწევს. კიდევ ერთი ლოკაცია საქართველოს ეპიდრუქაზე, სადაც სპეციალისტები მუშაობენ, ყაზბეგის მუნიციპალიტეტი. აქ უკვე მეორე დღეა 3 დასახლებულ პუნქტში ეპიდემიოლოგიური კვლევა მიმდინარეობს. რეგიონში ეპიდვითარება კონტროლს ექვემდებარება, თუმცა ლარსის საბაჟო გამშვე პუნქტზე ინფიცირების შემთხვევების შემდეგ ეპიცურათის შესაჯამებლად სპეციალისტები აქტიურად მუშაობენ. ეპიდემიოლოგები დილიდან სოფელ არშაში იმყოფებიან და ადგილობრივი მოსახლეობისგან ბიოლოგიურ ნიმუშებს იღებენ. ლევან მორჩიაშვილი იმყოფება ყაზბეგის მუნიციპალიტეტში და ახლა პირდაპირ ეთერში გვიერთება. ლევან, დაასრულეს თუ არა უკვე მუშაობა სპეციალისტებმა და რამდენი ადამიანის კვლევის პასუხს ველით?
ლევან, ჩვენ ახლა ყაზბეგის მუნიციპალიტეტის სოფელ არშადან გიერთდებით, სადაც დილიდან იმყოფებოდნენ ეპიდემიოლოგთა ჯგუფები იმისთვის, რომ ადგილობრივი მოსახლეობის ბიოლოგიური ნიმუშები შეეგროვებინათ შემდეგში PCR ტესტირებაზე. ამ ყველაფრისთვის გამოყოფილი იყო ადგილობრივი ბაგაბაგის შენობა, სადაც ამ პროცედურებს ატარებდნენ სპეციალისტები, რომლებმაც სწორედ ამ წუთებში დაასრულეს მუშაობა და დაახლოებით 100 ადამიანის ბიოლოგიური ნიმუშები არის გადაგზავნილი ლაბორატორიაში და უკვე ხვალგვეცოდინება გაიზრდება თუ არა ამ რეგიონში COVID-დადებითი პაციენტების რაოდენობა. რაც შეეხება ამ სოფელში არშაში ჩატარებულ კვლევას, უნდა აღინიშნოს, რომ ეს არ არის გაფართოებული სიღრმისეული კვლევა და აქ ჩატარდა მიზნობრივი ტესტირება მხოლოდ და მხოლოდ იმ ადამიანებისთვის, რომლებიც უშუალო და ახლო კონტაქტები არიან ინფიცირებული ადამიანის. რაც შეეხება ყაზბეგის მუნიციპალიტეტში არსებულ ვითარებას, როგორც ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები აცხადებენ, ჯერჯერობით პანიკის საფუძველი არ არსებობს. სოფელ გარბანში და სოფელ არშაში ჯამში 500 ადამიანი არის გამოკვლეული და ხვალგახდება ცნობილი ეპიდემიოლოგიური სურათის შეჯამების შედეგები, რის შემდეგაც უკვე დაიგეგმება სამომავლო ნაბიჯები. რაც შეეხება მუნიციპალიტეტში დაფიქსირებულ შემთხვევებს, საერთო ჯამში აღრიცხული არის 4 COVID-დადებითი შემთხვევა და 4-ვე მათგანი ლარსის საბაჟო გამშვები პუნქტის კლასტერის წარმომადგენლები არიან. დავიწყეთ სამ ლოკაციაზე კვლევით სამუშაოები, ეპიდკვლევით სამუშაოები და სოფელ გარბანში ჩატარდა სულად სოფლის კვლევა. ველოდებით 500-ზე მეტი ტესტის პასუხებს და ხომ არ ფიქრობთ, რომ ამ ტესტების პასუხის შემდეგ შესაძლოა, რომ დავძიმდეს ეპიდ სიტუაცია, იმიტომ რომ 500 საკმაოდ დიდი რიცხვია? ძალიან რთულია რაიმე შედეგებზე ვისაუბრო, ლაბორატორიული კვლევების შესაბამისად იქნება ღონისძიებები გატარებული. ამჟამად სიტუაცია, როგორც ხედავთ, ნორმალურია. ამ ეტაპზე მიმდინარეობს სოფელ არშაში ტესტირება, 100-მდე ადამიანია უკვე დაატესტილი და შესაბამისად აღნიშნული ანალიზების პასუხები გვეწოდინება ხვალ საღამოს. ეპიდ სიტუაცია კონტროლირებადია, რა თქმა უნდა, ყველა კონტაქტირებული არის დაატესტილი, შესაბამისად და გადაყვანილია თვით იზოლაციაში. უკვე მეორე დღეა ყაზბეგის მუნიციპალიტეტის სამ დასახლებაში ეპიდემიოლოგები ეპიდკვლევას ატარებენ. ესენია დაბა სტეფანწმინდა, სოფელი არშა და სოფელი გარბანი. საერთო ჯამში აქ 500 ადამიანი გამოიკვლიეს და ამ ტესტების პასუხები ხვალ უნდა გახდეს ცნობილი. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ და ვიტყვი, რომ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლების ინფორმაციით ჯერჯერობით ყაზბეგის მუნიციპალიტეტში ეპიდ ვითარება არის სტაბილური და რაიმე შეზღუდვების ან რეგულაციების დაწესების აუცილებლობა დღის წესრიგში არ დამდგარა. მადლობა ლევან. ლევან მორჩიაშვილი საუბრობდა ყაზბეგის მუნიციპალიტეტიდან. ციმბირული წყლულითა და კორონავირუსით ინფიცირებული ახალგაზრდა ქალი ბოჭორიშვილის კლინიკაში განაგრძობს მკურნალობას. მძიმე ინფექციასთან ერთად მას თამდევი ქრონიკული დაავადება შაქრიანი დიაბეტიც აქვს. როგორც მკურნალი ექიმი აცხადებს, ამ დროისათვის მისი მდგომარეობა სტაბილური, თუმცა საყურადღებოა. დავით ურაშვილია პირდაპირ ეთერში. ხორცის დამუშავების დღეს ჯერ დაიწყო ქავილი ხელზე. 43 წლის ქალის მდგომარეობა, რომელიც რამდენიმე მძიმე დაავადებას ებრძვის, ამ დროისთვის სტაბილურია. ეს პირველი შემთხვევაა საქართველოში, როდესაც პაციენტს ორი მწვავე ინფექცია, კორონავირუსი და ჯილეხი ერთდროულად გამოუვლინდა. ამ ეტაპზე პაციენტის მდგომარეობა არის სტაბილური, თუმცა არის საყურადღებო. მუდმივად მიმდინარეობს გამოკვლევების კონტროლი, დაკვირვება. COVID-ით და ასევე ჯილეხით ინფიცირება მის ოჯახში ჯერჯერობით არ ფიქსირდება. პაციენტი საქონლის ხორცის დამუშავებისას დაინფიცირდა, რომელიც სოფელში მის გარდა 7 ოჯახმა შეიძინა. ამ დროისთვის გამოკვლეულია ყველა ადამიანი, რომელსაც დაავადებულ ხორცთან ჰქონდა შეხება, თუმცა COVID-19 და ციმბირული წყლულიც მათგან მხოლოდ ერთს დაუდგინდა. ჩატარებული იქნა ეპიდემიოლოგიური კვლევა, დადგენილი იქნა კონტაქტები, პატმასალა იქნა აღებული და გადაგზავნილი არის ლაბორატორიაში კვლევისთვის, პირუტყვის საკვლისადმის ჩაუტარდა დეზინფექცია. ჯილეხზე მსხვილფეხა და წვრილფეხა პირუტყვის ვაქცინაცია გაზაფხულსა და შემოდგომაზე ტარდება. სპეციალისტები ამბობენ, რომ დაავადების გავრცელების საფრთხე აღარ არსებობს. კლინიკა იყო ტემპერატურა, მაგრამ ინფექციონისტმა გასინჯვის დროს წყულის გამო ეჭვი მიიტანა ჯილეხზე. პირველი შემთხვევა ფაქტიურად, როდესაც ეს ორი დაავადება, ორი გამომწვევი დაფიქსირდა ერთდროულად ორგანებში. ჯილეხი იგივე ციმბირული წყლული მწვავე ბაქტერიული დაავადებაა, რომელსაც არ ახასიათებს ტკივილი, მხოლოდ კანი იცვლის ფერს და იკეთებს ფუფხს. ადამიანზე ის ძირითადად ბალახის მჭამელი წვრილფეხა და მსხვილფეხა ცხოველისგან გადადის. ადამიანიდან ადამიანზე კი მხოლოდ კლინიკური სიმპტომების გამოხატვის შემდეგ ფუფხზე შეხებისას.
Morgi mkhardamjeri gzavnilebis strategiuli partnerisgan Washingtoni Tbilis ara mkholot politikuri aramed ekonomikuri da energetikuli damoukideblobis gadzlierebashi zexmareba. Tetr sakhshi miachniat rom sakartvelos aks potentsiali gaxtes Aziasa da Evropas shoris satransporto savajro habi. Rats shekhveba usaptkhovebis kutkhit tanamshonobas tsels sakartvelos tavdatsvis sektorma shertebuli shtatebisgan 66 millioni dollari miego. Garda amisa Washingtoni aktiurad agdzeleb sakartvelos territoriuli mtlianobis mkhardaqeras da kremze zezovas. Აღნიშნული გზავნილები ლევან მიქელაძის სახელობის ფონდისა და ქართულ-ამერიკული ბიზნეს საბჭოს ორგანიზებით გამართულ ყოველწლიურ კონფერენციაზე გაჟღერდა, რომელშიც ამერიკელი დიპლომატები და საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი მონაწილეობდნენ. ნატა მახულაძე თემით პირდაპირ ეთერში. Მართველი გუნდის განმარტებით საქართველოსა და ამერიკის შეერთებული შტატების ურთიერთობა არასოდეს ყოფილა ისეთ მაღალ ნიშნულზე, როგორც დღეს არის. პოლიტიკური ბენეფიტები თეთრი სახლისგან ერთგვარი გარანტიაა და შესაძლებლობაც საქართველოსთვის დომინირების მსოფლიო პოლიტიკურ რუკაზე. დასავლელი პარტნიორებისთვის საქართველო ლიდერია რეგიონში, შესაბამისად სახელმწიფო დეპარტამენტი ღია დაცხადებს, რომ ყველა სექტორის განვითარებაში ოფიციალურ თბილისს დაეხმარება. Regionში დომინანტი სახელმწიფო საქართველოა კიდევ ერთი მხარდამჭერი გზავნილი შეერთებული შტატებიდან. ლიდერი ქვეყნისთვის თეთრი სახლი დახმარების პაკეტს ამზადებს. იმის შესახებ, რომ შტატები საქართველოს ყველა ძირითადი სექტორის განვითარებაში დაეხმარება, ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მოადგილემ სტივენ ბიგანმა ლევან მიქელაძის სახელობის ფონდისა და ქართულ-ამერიკული ბიზნეს საბჭოს ორგანიზებით ყოველწლიურ კონფერენციაზე საქართველოს და სამეზობლო გამოსვლისას განაცხადა. ბიგანმა ხაზი გაუსვა ქვეყანაში დემოკრატიის შემდგომი გამტკიცებისთვის საქართველოში საპარლამენტო არჩევნების დემოკრატიულად საერთაშორისო სტანდარტებით ჩატარების მნიშვნელობას და აღნიშნა ამისთვის პოლიტიკური ნებისა და ქართველი ხალხის მზაობის არსებობის მნიშვნელობა. ჩვენი ერთგულება დემოკრატიისადმი დგას ყველაზე მაღლა. საქართველოს რეგიონში ლიდერია ბევრი მიმართულები და ველოდებით თბილისში ჩვენი პარტნიორებისგან, რომ გააგრძელებენ დემოკრატიული იდეალების განვითარებას და გააძლიერებენ მართველი ინსტიტუტების მუშაობას. ამ წლის ოქტომბრის არჩევნები იქნება კრიტიკული ეტაპი ამ მიმართულებით. ჩვენ გვჯერა, რომ საკმარისი პოლიტიკური ნებით ქართული ხალხი გადადგამს აუცილებელ ნაბიჯებს, რომ უზრუნველყონ დემოკრატიის სიძლიერე. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მოადგილის განცხადებით, ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს არამხოლოდ პოლიტიკური, არამედ ეკონომიკური და ენერგეტიკული დამოუკიდებლობის გაძლიერებაშიც დაეხმარება. ამერიკის მიზანია იმის უზრუნველყოფა, რომ სამხრეთ კავკასიის ქვეყნები თავად აკონტროლებდნენ თავიანთ სტრატეგიულ ინფრასტრუქტურას და დამოუკიდებელ გადაწყვეტილებებს იღებდნენ უსაფრთხოებასა და ეკონომიკურ ურთიერთობებთან დაკავშირებით. თეთრ სახლში მიაჩნიათ, რომ საქართველოს აქვს პოტენციალი გახდეს აზიასა და ევროპას შორის სატრანსპორტო სავაჭრო ჰაბი. მა დიპლომატმა განსაკუთრებული ყურადღება საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური კურსის შეუქცევადობაზეც გაამახვილა. ბიგანი დარწმუნებულია, რომ აუცილებელია საერთაშორისო საზოგადოების ინტენსიური ზეწოლა კრემლზე, რათა რუსეთმა ნაკისრი ვალდებულებები შეასრულოს. რუსეთის აგრესიის შედეგად ასობით ადამიანი დაიღუპა და დაშავდა, რამაც უნდა გვაიძულოს, რომ გავაორმაგოთ ჩვენი მცდელობები, ზეწოლა განვახორციელოთ რუსეთზე, რათა სრულად შეასრულოს 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმება. უკან გაიწვიოს სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის დამოუკიდებლობის აღიარება და საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია. უსაფრთხოების სფეროში ჩვენი ღრმა და ყოვლისმომცველი პარტნიორობის გზით ამერიკა საქართველოს თავდაცვის შესაძლებლობებისა და ნატო სტანდარტებთან თავსებადობის გაძლიერებაში დაეხმარება. მხოლოდ 2020 წელს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა საქართველოს თავდაცვის სექტორს 66 მილიონი დოლარის ოდენობის დაფინანსება გამოუღო. ამასთან ამერიკა უაღრესად აფასებს ავღანეთში გადამწყვეტი მხარდაჭერის მისიაში და სხვა ოპერაციებში ქართული კონტინგენტის მონაწილეობას. რუსული აგრესიის და დეზინფორმაციის შეჩერება, საქართველოს დემოკრატიული განვითარება და დასავლეთთან უფრო მჭიდრო ინტეგრაციის ვალდებულება ამერიკის შეერთებული შტატებისა და საქართველოს ურთიერთობის უმნიშვნელოვანესი ელემენტებია. სწორედ ამ საკითხებზე გაკეთდა აქცენტი კონფერენციაზე ელჩ კელი დეგნანის მხრიდან. საქართველოს ეკონომიკური ზრდისა და პირდაპირი უცხოური ინვესტიციების საკითხზე საუბრისას კელი დეგნანმა დამოუკიდებელი მართლმსაჯულებისა და თანაბარი პირობების უზრუნველყოფის მნიშვნელობაზე ისაუბრა. კელი დეგნანი დარწმუნებულია, რომ ამერიკის შეერთებული შტატები და კავშირის პარტნიორებიც ყველაფერს გააკეთებენ საქართველოს წარმატებისთვის. მნიშვნელოვანია ჭეშმარიტად დამოუკიდებელი მართლმსაჯულება და პარლამენტი, სადაც წარმოდგენილია ხმებისა და ინტერესების მრავალფეროვნება. ვფიქრობ, ბოლო თვეებში საქართველო ამ მიმართულებით დგამს ნაბიჯებს. შეერთებულ შტატებსა და საქართველოს საერთო ხედვა აქვთ რეგიონთან დაკავშირებით, რაც გულისხმობს მის სტაბილურობას, კონფლიქტებისგან გათავისუფლებას, კეთილდღეობას, სადაც საქართველო განაგრძობს მის განვითარებას დემოკრატიული მართლობისკენ. ამ ხედვას იზიარებს ევროკავშირიც. მხოლოდ 20 წელი გავიდა, თუმცა საქართველომ ბევრ რამეს მიაღწია და ფაქტი,
რომ ის განიხილება რეგიონში ლიდერად, იმის დამსახურება და ნიშანია, რაც საქართველომ ვალდებულების შესრულებით მიიღო. Ოფიციალური ვაშინგტონისთვის საქართველოს ხელისუფლების მხრიდან COVID კრიზისის მართვა არის უახლესი მაგალითი იმისა, თუ რა ზემოქმედებას ახდენს საქართველოსთან ამერიკის პარტნიორობა ჩვეულებრივ მოქალაქეთა ცხოვრებაზე. ონლაინ კონფერენციისას აღინიშნა, რომ ადამიანების ჯანმრთელობის დაცვის სადარაჯოზე დღეს სწორედ ამერიკული დაფინანსებით შექმნილი ლუგარის ცენტრი დგას და გასაკვირიც არაა, რომ რუსული დეზინფორმაციის სამიზნე სწორედ ლუგარის ცენტრია. რეგიონის სანდო პარტნიორთან თანამშრომლობის ინტენსივობის გაღრმავება შტატებისთვის მშვიდობის გარანტია. Პოლიტიკური ბენეფიტები ტრამპის ადმინისტრაციიდან კი საქართველოსთვის მსოფლიო რუკაზე დომინირების შესაძლებლობა. ჩვენ თვისობრივად ახალ დონეზე ვარ სტრატეგიულ პარტნიორთან ურთიერთობის. შედეგი იქნება კიდევ უფრო მეტი მხარდაჭერა ამერიკის შეერთებული შტატების ყველა მიმართულებით, რომელიც ჩვენ ძალიან გვჭირდება. იგივე ვთქვათ უსაფრთხოების სფეროში არსებულ გამოწვევებთან გასამკლავებლად. ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილ სიტუაციასთან დაკავშირებით ჩვენი საერთაშორისო პოზიციების გასამყარებლად ყველა ფორმატში იქნება ეს გაეროს ფორმატი, ეუთოს ფორმატი თუ ჟენევის ფორმატში ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან მხარდაჭერა. შედეგი იქნება ის, რომ ჩვენ გვექნება კიდევ უფრო მეტი ეკონომიკური თანამშრომლობის პერსპექტივა ამერიკის შეერთებულ შტატებთან. არაერთხელ გვითქვამს, რომ თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროში ჩვენი თანამშრომლობა, როგორც არასდროს ისეთ უმაღლეს ნიშნულზეა და გსურს, რომ ეკონომიკური თანამშრომლობის დონეც იყოს თანაბარი ამ ურთიერთობის. ამიტომ მე გუშინ ხაზი გაუსვი ამერიკასთან თავისუფალი ვაჭრობის მიმართულებით მოლაპარაკების გახსნის შესაძლებლობას და ამ ხრივ ჩვენ ორპარტიული მხარდაჭერაც გვაქვს კონგრესში და ამერიკის შეერთებული შტატების აღმასრულებელი ხელისუფლების მხარდაჭერაც. საქართველო არის რეგიონული ლიდერი ბევრი მიმართულებით, მათ შორის დემოკრატიული განვითარების მიმართულებით ამყარებს დემოკრატიულ იდეალებს და კიდევ ერთი ასეთი შესაძლებლობა ამის ჩვენებისა და დემონსტრაციისა იქნება არჩევნები და ასევე თალკი აღინიშნა საუბრისას ის შთამბეჭდავი პროგრესი, რაც საქართველოს მთავრობამ აჩვენა COVID-19-თან ბრძოლის კუთხით, რაშიც რა თქმა უნდა ამერიკის შეერთებულ შტატებთან თანამშრომლობა ლუგარის ლაბორატორია და წლების განმავლობაში ჩვენთან განხორციელებული ასე ვთქვათ ერთობლივი პროექტები ამ ყველაფერს ხელს უწყობდა. ოფიციალურ თბილის მოლოდინი აქვს, რომ თეთრი სახლის მხრიდან მხარდამჭერი გზავნილები გაეროს გენერალური ასამბლეის უმაღლესი ტრიბუნიდანაც გაკეთდება. ასამბლეის ფორმატი სავარაუდოდ სექტემბერში ონლაინ რეჟიმი იქნება. რაჭაში კაპიტალური ინფრასტრუქტურის აღდგენას დრო დასჭირდება. სამუშაოები მომავალი წლის გაზაფხულამდე გაგრძელდება. ამ მიზნით მთავრობა სტექის სალიკვიდაციო სამუშაოებისთვის დაახლოებით 45 მილიონ ლარს გამოყოფს. ამ დროისათვის სოფლეთან მიმოსვლა სრულად აღდგა და მათ ელექტროენერგია და წყალიც უწყვეტ რეჟიმში მიეწოდებათ. ანუ კი გუმბერიძე გვერთება პირდაპირ ეთერში, რომელიც რაჭაში იმყოფება. დიახლევან დღეს რაჭაში, კერძო დონის მუნიციპალიტეტის სოფლებში ჩვენ ვაკვირდებოდით მიმდინარე სალიკვიდაციო სამუშაოს, იმყოფებოდით რამდენიმე სოფელში, რომელიც სტიქიის შედეგად გარესამყაროს იყო მოწყვეტილი და ახლაც დგავართ ერთ-ერთი სოფლის შესასვლელთან, კერძოდ ლაგვანთასთან, სადაც დამაკავშირებელი ხიდი ადიდებული მდინარის შედეგად სრულად იყო მონგრეული, თუმცა მისი აღდგენით ის სამუშაო თითქმის სრულად დასრულებულია. უნდა აღინიშნოს, რომ დღეს ძლიერი წვიმის მიუხედავად აქ არც ერთი წუთით არ შეწყვეტილა როგორც გზის სარეაბილიტაციო, ისე ხიდის აღდგენით ის სამუშაო და სტიქიიდან მეთ 15 დღეს უნდა ითქვას, რომ ყველა სოფელთან დამაკავშირებელი გზა თუ ხიდი უკვე აღდგენილია, თუმცა ეს არის პირველადი სამუშაო და ამაზე საუბრობენ ადგილობრივებიც, აცხადებენ, რომ ისინი არ ელოდნენ, თუ ესეთი სწრაფი ტემპით მოგვარდებოდა მათი პრობლემა. კერძოდ, მათ უკვე რამდენიმე დღეა თავისუფლად შეუძლიათ გადაადგინება სოფლიდან სოფელში, ასევე ჩასვლა ონის მუნიციპალიტეტის ცენტრში და ყიდვა მათთვის სასურველი პროდუქტებისა თუ ნივთებისა, თუმცა ისიც ასაღნიშნია, რომ მაშინ, როდესაც ეს სოფლები გარესამყაროს იყო მოწყვეტილი, მათთვის საჭირო პროდუქტსა თუ ნიუტებს, ასევე მედიკამენტებს ისინი ანუ ადგილობრივი ხელისუფლება უზრუნველყოფდა მათ. ასევე ერთი დეტალი, როგორც იცით, სტიქიის შედეგად 15 საცხოვრებელი სახლია დაზიანებული და კითხვის ნიშნის ქვეშ დგას, რამდენად ვარგისია ის საცხოვრებლად. სწორედ ამ მიზნით ადგილზე ჩამოსულები იყვნენ სამხარაული სახელობის ექსპერტთა ჯგუფები, მათ შეისწავლეს ეს საცხოვრებელი სახლები და სწორედ მათი დასკვნის შემდეგ გახდება ცნობილი, გააგრძელებენ თუ არა ადგილობრივები ცხოვრებას ამ სახლებში. იმ შემთხვევაში თუ დასკვნა იქნება უარყოფითი, უკვე ადგილობრივებს ალტერნატიული საცხოვრისით ხელისუფლება უზრუნველყოფს. წყალდიდობა რო იყო, ხიდის ის ბურჯი მომოშალა
და გადასვლა აღარ შეიძლებოდა. მერე იმ დღიდან უკვე დაიწყეს ეს მუშაობა და დღემდე მუშაობენ დაუზოგავად. მიმოსვლა აღარ გაგვიძნელდება და ხიდი გვექნება და გადავარ ჩვეულებრივად. მეორე დღეს მოვიდა რაღი აგერა შორი მანძილიდან მოვიდა გონიდან ამოვიდნენ ხალხი გამგებობა ყველაფერი და მოგვაქცია სურათება ძალიან. მოვიდნენ ეს ხალხი მუშაობენ მოკლედ რა ვიცი მე დღე და ღამე. როგორმე გადავიდეთ ხიდზე. მანამდე ვერ ვახერხემდით აი შორი გზიდან დავდიოდით რაიონში თუ რამე გვინდოდა. დაახლოებით ეს მოხდა სტიქია 28-ში. ღამის 11-ის ნახევარზე რა. და მაშინ თუ ახლა მოახდინე ჩვენ რეაგირება ჩვენ დეპუტატთან ერთად ნახეთ იქეს ჩვენ სოფელთან ახლოს არის ხიდი ღამე ჩავიდეთ ჩავედით და უკვე ხიდი ისეთ გომარეობაში იყო რომ წყალი გადადიოდა ზევიდან დაიწყო მუშაობა მასიურად კომისიები შეკვნილი იყო წავიდნენ ხიდები ჩამოიტანეს ამბიჩებმა ყველაფერი და ერთი კვირა კონდა ჩვენ ის ორი სოფელი მოწყვეტილი ფაქტიურად რა ერთი კვირა ხიდეშლივი და მაჟიეთი მაგრამ ხალხს ყურადღება არ მოკლებია მთავრობისგან საქართველოს მთავრობის და პირადად პრემიერ-მინისტრის დავალებით ჩვენ მოვიწვიეთ ლევან სამხარაულის სახელობის ბიუროს წარმომადგენლები ექსპერტები რომლებმაც ჩამოიარეს იმ სოფლებში სადაც განსაკუთრებით დაზიანდა მოსახლეობა იმ სოფლებში სადაც მეწყრულ საშიში მდგომარეობა არის და შესაბამისად ეს სახლები საჭიროებს ამ სახლებთან დაკავშირებით საჭიროება არის რომ მიღებული იქნეს გადაწყვეტილება რაც ეხება ან კომპენსაციას ან მათ გასახლებას ჩვენ უკვე რამდენადაც გვაქვს ინფორმაცია შემუშეიმუშავა სამხარაულის ბიუროს შესაბამის საექსპერტო დასკდა რომელსაც უახლოეს პერიოდში გავაცხოთ მოსახლეობას და აღნიშნული შემდგომ უკვე დაიწყება მათთვის იმ დახმარების აღმოჩენა რაც ერთობლივად მუნიციპალიტეტის სამთავროების გადაწყვეტილებით იქნება მიღებული ონის მუნიციპალიტეტში ყველა სოფელს უწყვეტ რეჟიმში მიეწოდება ელექტროენერგია, ასევე მათ არც წყლის სასმელი წყლით მომარაგების პრობლემა არ აქვთ. როგორც უკვე გითხარით, ეს არის პირველადი სამუშაოები, რათა ადგილობრივებს კომუნიკაციის პრობლემა არ შექმნოდათ და დღეს პრემიერმაც აღნიშნა, რომ კაპიტალურ სამუშაოებს დრო დასჭირდება. გიორგი გახარია ვარაუდობს, რომ ეს გაზაფხულამდე გაგრძელდება და ამისთვის ბიუჯეტიდან 45 მილიონი ლარია გამოყოფილი. მდინარეობს შედეგების, ასე ვთქვათ, აღმოფხვრა სარეაბილიტაციო სამუშაოები საბედნიეროდ მოსალოდნელზე სწრაფად მოხდა პირველადი ასე ვთქვათ საჭიროების სამუშაოების დასრულება, რაც ნიშნავს იმას, რომ მოწყვეტილ სოფლებთან მიმოსვლა აღდგა საკმაოდ სწრაფად. ასევე ყველა სოფელს მიეწოდება დღეის მონაცემებით როგორც წყალი, ასევე ელექტროენერგია. თუმცა კაპიტალური სარემონტო სამშენებლო სამუშაოები გრძელდება. რეალურად სტიქის მასშტაბიდან გამომდინარე, როგორც ჩანს, რუფასოვანი აღდგენა კაპიტალური ინფრასტრუქტურის ამას დაჭირდება დრო დაახლოებით 2021 წლის გაზაფხულამდე. როგორც იცით, სტიქიის შედეგად გარესამყაროს სულ 12 სოფელი იყო მოწყვეტილი. ჩვენ ვრჩებით რაჭაში, ონის მუნიციპალიტეტში და სხვა სოფლებსაც მოვინახულებთ და უკვე ამ სოფლებში არსებულ მდგომარეობას ხვალ მოგიყვებით. დიდი მადლობა ანე ანიგუმბერძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სახელმწიფო ვაშლის მოსავლის სუბსიდირების პროგრამას 15 დეკემბრამდე განახორციელებს სოფლის მეურნეობის მინისტრის განცხადებით პროგრამის მიზანია მოსახლეობას მოსავალი ჩაუბარებელი არ დარჩეს და ასევე იქნება მას სტიმულირებელი ფაქტორი იმისათვის რომ შესყიდვები კერძო გადამამუშავებელმა კომპანიებმა განახორციელონ. წელს საერთაშორისო ბაზრებზე ვაშლის ფასი საკმაოდ დაეცა. ამიტომ სოფლის მეურნეობის სამინისტროს რეკომენდაციით ყველა ეს კომპანია, რომელიც ჩაერთვება შემსყიდველ შტაბში, რომელიც შეიქმნება სპეციალურად ვაშლის დაბინავების მიზნით, ამ სუბსიდირებას მიიღებს დამატებითი 10 თეთრის რაოდენობით და ეს ძალზედ მნიშვნელოვანია რეგიონისთვის. ჩვენ ველოდებით 100 000 ტონაზე მეტ მოსავალს ვაშლის თირკაჩი და ქართლის რეგიონში. ამ შემთხვევაში მთავრობა გარკვეულ ინტერვენციებს ახორციელებს იმის გათვალისწინებით, თუ როგორია საერთაშორისო კონიუნქტურა. და იმ შემთხვევაში თუ კომპანიები მინიმუმ 24 თეთრს გადაუხდიან ჩამბარებელს, ისინი მიიღებენ ზუსტად 10 თეთრის კომპენსაციას. ასევე მასტიმულირებელი მექანიზმი ასეთი კომპანიებისთვის, იმისთვის რომ მათ ქონდეთ წვდომა საბრუნოს საშუალებებზე არ მოხდეს სახელმწიფოს ჩარევა უშუალოდ შესყიდვებში და ეს განახორციელოს კერძო კომპანიებმა, გადამამუშავებელმა კომპანიებმა. მათ ექნებათ საშუალება, რომ ერთწლიანი საბრუნავის საშუალებების პროცენტი დაუფინანსოთ, ანუ იმ შემთხვევაში თუ საბანკო კრედიტის პროცენტი არ იქნება 16-17, ჩვენ 9.8%-ს დავაფინანსებთ, ასეთივე იქნება იმ შემთხვევაში თუ იქნება სხვა საპროცენტო განაკვეთი.
აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ თორნიკე რიჟვაძემ და ბათუმის მერის მოვალეობის შემსრულებელმა არჩილ ჩიხოვანმა ორბელიანის ქუჩაზე მიმდინარე სამუშაოები დათვალიერეს. ქუჩის ორივე მხარეს მოეწყო სანიაღვრე სისტემა და საფეხმავლო ბილიკი. ამ ეტაპზე მიმდინარეობს ასფალტის საფარის მეორე ფენის დაგება. დღესვე აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ ჟურნალისტების კითხვებს უპასუხა თორნიკე რიჟვაძემ არჩევნებში მაჟორიტარი კანდიდატის გამარჯვების შანსებთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა ჟურნალისტის კითხვაზე. ნაციონალური მოძრაობის წევრის ლევან ვარშალომიძის ბათუმში შესაძლო მაჟორიტარ კანდიდატად დასახელებასთან დაკავშირებით აჭარის მთავრობის მეთაურმა ირონიით უპასუხა. თორნიკე რიჟვაძის განცხადებით, ბოლო წლების განმავლობაში მოსახლეობა ხედავს თუ რა ინფრასტრუქტურული განვითარება მიმდინარეობს ქალაქში, რის გამოც ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატის პირველ ტურშივე გამარჯვებაში დარწმუნებულია. ალბათ ეგ იმ სერიიდან არის სააკაშვილი რომ ჩამოდის და პრემიერ-მინისტრი ხდება. მინდა ვთქვა რომ ბათუმის მაჟორიტარულ ოლქში გამარჯვება რა თქმა უნდა ბევრ და დიდ გამბედაობას მოითხოვს და არ ვიცი რამდენადა ეს ჩვენს ოპონენტებს. დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ პირველ ტურში გეგმავთ აბსოლუტურად ყველა სამაჟორიტარო ოლქში გამარჯვებას. ის შედეგები, მათ შორის მოსახლეობის მხრიდან ის კონკრეტული საკითხები, რომელიც არის წამოჭრილი, რა თქმა უნდა, ვაძლევს იმის საფუძველს, რომ ჩვენ მათთან ერთად გავაგრძელებთ მუშაობა. ოპოზიცია კი ელექტორატისთვის საარჩევნო პროგრამის გაცნობის ნაცვლად ისევ ერთმანეთის ღია თუ შეფარული კრიტიკით, ასევე ერთმანეთისთვის ხმების წართმევით არის დაკავებული. ელენე ხოშტარიასთვის ლელოს გადაწყვეტილება ვაკის საარჩევნო ოლქში კანდიდატად ლევან კობერძის დასახელება მოულოდნელი აღმოჩნდა. თუმცა, როგორც ამავე ოლქში ევროპული საქართველოს კანდიდატი ამბობს, ამ გადაწყვეტილებამ ოპოზიციურ პარტიებს შორის ბზარი არ უნდა გააჩინოს. უნდა შევეჩიოთ ურთიერთ პატივის ცემას მაშინაც, როცა არის განსხვავება ჩვენ შორის, აცხადებს ხოშტარი. მიუხედავად იმისა, რომ მოულოდნელი იყო ჩემთვის ეს გადაწყვეტილება მათი საჯარო მხარდაჭერის შემდეგ, ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ უნდა დავუშვათ, რომ ქარკოლმა განსხვავებებმა, მათ შორის ეხლა ვაკეში, შეიტანოს რაიმე ბზარი იმ სტრატეგიულად მნიშვნელოვან ურთიერთობებში, რაც დღეს პარტია ოპოზიციურ პარტიებს შორის არსებობს. ეს არ გამოიწვევს არანაირ დაპირისპირებას ჩვენ შორის. მე დიდ პატივისცემას ვაფიქსირებ ლილოს მიმართ, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეულწილად სხვადასხვანაირად შეიძლება უყურებდეთ რაღაცა პროცესებს. ვაკის საარჩევნო ოლქში, ისევე როგორც ყველა საარჩევნო ოლქში, იყო სურვილი მოთხოვნა ჩვენი ამორჩევლებისა და მხარდამჭერებისა, რომ ჩვენ ყოლოდა აუცილებლად ჩვენი კანდიდატი. ის კანდიდატი, რომელიც ვაკეში დავაყენეთ, უზრუნველყოფს სწორედ იმას, რომ წამოიღოს ის ხმები, მაქსიმალურად მოიყვანოს არჩევნებზე ის ამომრჩეველი, რომელიც ბოლო პერიოდის განმავლობაში განზე იყო განდგარი, აპათიურად იყო განწყობილი და ჩვენ ეს სეგმენტიც აქტიურად ჩავრთოთ. ახლა ქრონიკაში რეკლამის დროა, რამდენიმე წუთში დავუნდებით პირდაპირ ეთერში. ქრონიკა კვლავ პირდაპირ ეთერშია. გიორგი შაქარაშვილის განზრახ დამამძიმებელ გარემოებებში ჯგუფურად მკვლელობის საქმის წინა სასამართლო პროცესი 27 აგვისტოს 12 საათზე ჩაინიშნა. მცხეთის რაიონულ სასამართლოში დღეს გამართულ პროცესზე არცერთ ბრალდებულს წარდგენილი ბრალი არ უღიარებია. მათ უფლებადამცველებს მიაჩნიათ, რომ საქმეში არ არსებობს არც ერთი მტკიცებულება, რომელიც მათი დაცვის ქვეშ მყოფების ბრალეულობას დაამტკიცებს. პროკურორი კი ამბობს, რომ საქმეში არსებობს მოწმეთა ჩვენებები, ექსპერტიზის დასკვნები, ვიდეო ჩანაწერები და ჩატარებული ექსპერიმენტები, რომელთა ერთობლიობაც იძლევა შესაძლებლობას ხუთი დაკავებულის მიმართ წარდგენილი ბრალი დამტკიცდეს. სასამართლომ მოგვიკლა ყველანაირი გონივრული ვადის შესაძლებლობა, რომ დაცვის ხარე მომზადებული იყო მკვლელობის ნაწილში, მტკიცებულებების მოპოვებაში, მკვლელობის ნაწილში განკვეული მოწმეთა გამოკითხვაში. საუბარი იმაზე, რომ ზხ რაიმე შემხებლობით ან კავშირში არის იმ დაზიანებების მიყენებასთან, რომელიც გააჩნია დაუშვათ შაქარაშვილს, არანაირი კავშირი არ აქვს, არანაირი მტკიცებულება არ არსებობს ამის. კანონი ჩვენ 93 მუხლი გვიწესებს ვალდებულებას, ხუთი დღით ადრე წინა სასამართლოს თომის გამართვამდე ერთმანეთს დაუცვალოთ შესაძლო მტკიცებულებები, რომელიც გვინდა რომ სასამართლომ უკვე არსებითად გამოიკვლიოს და ამ ვადაშივე გაცვლის შემდეგ წარუდგინოთ სასამართლოს. და არც ერთი ადვოკატის პოზიცია არ გაითვალისწინა, რომ ეს შვიდდღიანი და ადრიანი ვადა არ იყო საკმარისი, ვთქვათ, საქმის მოსამზადებლად. ერთის მხრივ
პროკურატურამ გაუთმელობის ხელწერილი აგვიკრძალა, რომ საჯაროდ არ იმართლოთ თავიო და მეორეს ხო სასამართლომ გითხრა, რომ არც სასამართლოში გექნება შესაძლებლობა იმისა, რომ წარმოადგინოთ გამამართლებელი მტკიცებულებები. ჩემ დაცვის ქვეშ ყოფა კაფეო დაღნიშნა, რომ იგი არის უდანაშაულო და თავს დამნაშავეთ არც ნობს სარგენ გადადებაში. ადვოკატების პოზიცია ერთია, მეორე საქმეში არსებული მასალები და ეს მასალები უნდა შეამოწმოს საბოლოოდ სასამართლოში. რაც შეეხება მტკიცებულებებს, ვიდეო მასალაც რა თქმა უნდა ცალსახა დადასტურებს ამ ბრალდებას და ყველა ის მტკიცებულება ერთობლიობაში უნდა შეფასდეს და მხოლოდ ვიდეო მასალა ან მხოლოდ ჩვენებები ასე არ უნდა გავყოთ. ურთიერთ საწინააღმდეგო ჩვენებები საქმეში არ არის, სასამართლო შეაფასებს ამ ყველაფერს საბოლოოდ. რაც შეეხება ახალ მოწმეებს, რა თქმა უნდა არის საქმეზე ახალი მოწმეები. ახალქალაქის ცენტრში მოკლული 27 წლის ახალგაზრდა სოფელ გულიკამში დღეს დაკრძალეს. მომხდარი მხარეებს შორის წლების წინ დაწყებულ პირად კონფლიქტს უკავშირდება. მას არ ჰქონია არც ეთნიკური და არც პოლიტიკური ნიადაგი. ადგილობრივები აცხადებენ, რომ მსგავსი ფაქტი არასოდეს აღარ უნდა განმეორდეს. ვარდან მირანიანი 8 აგვისტოს ახალქალაქის ცენტრში მომხდარ დაპირისპირებას ემსხვერპლა. მას ცეცხლსასროლი იარაღით ახალქალაქის მკვიდრმა სასიკვდილო ჭრილობა მიაყენა. ის საავადმყოფოში მიყვანამდე გარდაიცვალა. გაზრახველობისა და ცეცხლსასროლი იარაღის მართლსაწინააღმდეგო შეძენა შენახვატარების ბრალდებით პოლიციამ 37 წლის არტურ გაბრიელიანი ცხელყვალზე დააკავა. პარალელურად გრძელდება გამოძიება დარბეული და დამწვარი უძრავი ქონების ფაქტზეც. პრევენციის მიზნით ახალქალაქში პოლიციის კონტროლი გამკაცრებულია, უსაფრთხოების მიზნით ადგილზე რჩება სპეცდანიშნულების რაზმიც. დიდი ტრაგედია მოხდა, გლოვობს მთელი სოფელი. პოლიციამ უნდა გამოიძიოს ეს საქმე და დამნაშავე უნდა დაისაჯოს. ახალგაზრდა ბიჭს ფეხმძიმე ცოლი დარჩა, საცოდაობა. ვერც ვილაპარაკებ მაგის შესახებ. ისე ცოდვა დატრიალდა მაგათ ოჯახში. მერე ფეხმძიმე ცოლი. დედა, არ ვიცი თქვენ გამიგებთ ალბათ, მე რა უნდა გითხრათ. ახალი სასწავლო წლიდან დედაქალაქის საბავშვო ბაღებში დასაქმებული ყველა თანამშრომელი გაზრდილ ხელფას მიიღებს. ინფორმაციას თბილისის მერე ავრცელებს. გადაწყვეტილება ქვეყნის მთავრობამ მიიღო, ცნობილია, რომ თბილისის ბაღებში დასაქმებულებისთვის ხელფასი სხვადასხვა პოზიციაზე 10-დან 20%-ამდე მოიმატებს. ეს კი იმას ნიშნავს, რომ სახელფასო ფონდი წლიურად 8 მილიონ ლარზე მეტით გაიზრდება. მიმდინარე წელს უკვე გათვალისწინებული არის ხელფასების ზრდა სექტემბრიდან და 11000-მდე თანამშრომელს თბილისის მასშტაბით გაეზრდებათ შრომის ანაზღაურება 10-დან 20%-ამდე ფუნქცია მოვალეობების შესაბამისად. აღზრდილ პედაგოგებს თანაშემწეებს 20%-ით გაეზრდებათ, სასწავლო ნაწილის კოორდინატორებს 15%-ით, დირექტორებს 10%-ით. ფილსერვის ჯგუფი დედაქალაქის შიდა ეზოების დასუფთავებისას ნაკლები დისკომფორტის შექმნის მიზნით ახალ საპილოტო პროექტს იწყებს. შიდა ეზოებიდან სანაგვე ურნებს ცენტრალურ და მეორად გზებზე გაიტანენ. ამ გადაწყვეტილებით დარეგულირდება შიდა ეზოებსა და ვიწრო ქუჩებზე საცობების პრობლემა. პროექტი თბილისის ყველა რაიონზე მდებარე ქუჩებს მოიცავს. ქუჩების დასუფთავება მაქსიმალურად ნაკლები დისკომფორტით. სწორედ ესაა თბილსერვის ჯგუფის ახალი საპილოტო პროექტის მიზანი. ხმაურის, საცობისა და დაბინძურების თავიდან აცილების მიზნით 1500 სანაგვე ურნას დედაქალაქის შიდა ეზოებიდან გაიტანენ, შემდეგ კი ცენტრალურ და მეორად გზებზე განათავსებენ. ლოკაციის ცვლილება დაახლოებით იქნება არა უმეტეს 200 მეტრისა ძველ ადგილთან დაკავშირებით. როდესაც ხდება ნაგავშემკრები კონტეინერების დაცლა, ამ დროს წარმოიშობა ხმაური, რომელიც დისკომფორტი არის მოსახლე ობისათვის. დასახლებული პუნქტების მიმდებარე ტერიტორიიდან ნარჩენების გატანას დიდი დრო სჭირდება. გადატვირთული მოძრაობის გამო ნაგავ მზიდი მანქანა არაერთ საცობში ხვდება და თითო ლოკაციაზე რამდენჯერმე უწევს მისვლა. გამოტანაც გვიძლენდება, იმიტომ რომ მანქანები რო არ დავაზიანოთ და ჯობია რომ უთები თავის ადგილას გავიტანოთ და ხმაური აღარ იქნება, სუნი არ იქნება და ჩვენ ხო ცოტა დაგვეზოგება შრომაც და ყველაფერი. პროექტის დაწყება მოქალაქეებთან კომუნიკაციის საფუძველზე მოხდა, რომლებსაც შიდა ეზოებში დასუფთავების მანქანის შესვლა ყველაზე მეტად აწუხებთ. მათთვის მთავარ პრობლემას ნაგავმზიდი მანქანებიდან დაღვრილი ნარჩენები წარმოადგენს. ამბობენ, რომ სანაგვე ურნების ეზოებიდან გატანის შემდეგ უფრო მარტივი იქნება რეკრეაციულ სივრცეებში სისუფთავის შენარჩუნება. თუ სისუფთავე იქნება და ანტისანიტარია იქნება ძალიან კარგი, იმიტომ რომ ახლა სტადიონთან არის ბავშვების გასართობი ცენტრია. უფრო შვილები მყავს, დაბლა თამაშობენ და ჩემს უკეთესე იქნება, ახლა რა თქმა უნდა, რომ სისუფთავე იქნება და ბავშვები სუფთად თამაშობენ.
სანაგვე ურნების ეზოებში გარეცხვა არ შეიძლება. მათი ახალ ლოკაციაზე გადატანა კი ამის საშუალებასაც იძლევა. თბილ სერვის ჯგუფის ახალი პროექტი დედაქალაქის ყველა რაიონს მოიცავს. Ბელარუსში საპროტესტო აქციები გრძელდება. საპრეზიდენტო არჩევნების შედეგებთან ერთად მოსახლეობა პოლიციის მიერ მშვიდობიანი დემონსტრანტების ძალის გამოყენებით დარბევა საპროტესტებს. ძალადობის ფაქტებზე შეშფოთებას გამოთქვამენ ევროკავშირსა და ამერიკის შეერთებულ შტატებში, ბრიუსელსა და ვაშინგტონში. ბელარუსის წინააღმდეგ სანქციების დაწესებას არ გამორიცხავენ. Solidarobis jaqvi politsiis mkhridan zaladobis tsinaagdeg umetesat tetr samoshi chatsmulma kalebma taigulebit khelshi Minskshi demonstratsia gamertes aktsiis monatsileebma gaaprotestes bolo dghebis ganmalobashi politsiis mkhridan mshvidobiani demonstrantebis tsinaagdeg zalis gamoqenebis faktebi da saprezidento archevnebis shedegebi. Მოვედი რომ გავაპროტესტო გაყალბებული არჩევნები მსურს ჩვენს ქვეყანას სამართლიანი არჩევნები ჰქონდეს. თელმა ქვეყანამ იცის რომ ახლანდელი არჩევნები ასეთი არ იყო. Გვეშინია რომ სხვა გზა არ გვაქვს და გამოვედით ქუჩაში. Არ ვართ აგრესიულები. Ვდგავართ აქ და გსურს ჩვენი ხმა ყველამ გაიგოს. Ვშიშობთ რომ დაგვაკავებენ. Ექიმები ძალადობის წინააღმდეგ ბელარუსის პოლიციის მხრიდან ძალის გადამეტების ფაქტების გასაპროტესტებლად აქციას შეუერთდნენ მედიცინის მუშაკებიც. Არ ვამხრობ მშვიდობიანი მოქალაქეების წინააღმდეგ ძალადობას. Ექიმი ვარ და ეს ჩემთვის მიუღებელია. ძალადობა უნდა შეწყდეს. Არჩევნებში ლუკაშენკოს მორიგი გამარჯვების შემდეგ მისი გადადგომის მოთხოვნით აქციები არჩევნების ღამეს დაიწყო და 4 დღის განმავლობაში არეულობით გაგრძელდა. დემონსტრანტების დასაშლელად პოლიციამ გამოიყენა რეზინის ტყვიები, ცრემლსადენი გაზი და ცეცხლსასროლი იარაღი. ოფიციალური მონაცემებით ამ დროისთვის 6700 ადამიანია დაკავებული. ბელარუსის სამთავრობო ტელეარხის მეშვეობით გავრცელდა დაკავებული 6 პირის კადრები, რომელთაც სხეულის დაზიანებები აღანიშნებათ და ვიდეოში პირობას დებენ, რომ არასოდეს მოაწყობენ რევოლუციას. Ბელარუსში მასობრივი დაკავებისა და პოლიციის მხრიდან ძალის გამოყენების ფაქტებს გმობს გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისრის ოფისი. შეშფოთებულები ვართ, რომ 6000-მდე ადამიანი დააკავეს. ეს იმაზე მიუთითებს, რომ მათ მასობრივი დაკავების ტენდენცია აქვთ, რაც ადამიანის უფლებების დარღვევაა. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ ხალხს არასათანადოდ მოეპყრნენ დაკავების დროს და ასევე უკვე დაკავებულ პირებსაც. არასათანადო მოპყრობა და წამება დაუშვებელია. მოუწოდებთ, რომ დაუყოვნებლივ გაათავისუფლონ უკანონოდ დაკავებული პირები. თავად ალექსანდრ ლუკაშენკო აცხადებს, რომ საპროტესტო აქციებში მონაწილეობას დამნაშავეები და უმუშევრები იღებენ, რომელთაც უცხო ქვეყნები მართავენ. Შექმნილი სიტუაციიდან მთავრობის მთავარი ამოცანა მოქალაქეთა უსაფრთხოების უზრუნველყოფა და კონსტიტუციური წესრიგის დაცვა, სახელმწიფო მართვის ფუნქციონირება. ამეგრეთ წოდებული საპროტესტო აქციების ძირითადი ბირთვი შედგება კრიმინალური წარსულის მქონე პირებისა და უმუშევრებისგან, ამიტომ მოუწოდებ, რომ სამსახური ნახონ. Სანამ ბელარუსის პრეზიდენტის პოსტზე ალექსანდრ ლუკაშენკოს მე-6 ვადით არჩევას ადგილობრივი მოსახლეობა აპროტესტებს, ჩატარებული არჩევნების სამართლიანობასა და შედეგების სიზუსტეში ეჭვი შეაქვს ამერიკის შეერთებულ შტატებსაც. Ძალიან შეწუხებულები ვართ იქ ჩატარებული არჩევნებით და იმედგაცრუებულები ვართ, რომ არჩევნები უფრო სამართლიანი და თავისუფალი არისო. ჩვენ ნახეთ ძალადობაც თუ როგორ მოეპყრენ მშვიდობიან დემონსტრანტებს. ჯერ არ გადაგვიწყვეტია თუ რა იქნება სათანადო რეაგირება ჩვენი მხრიდან, თუმცა ამ საკითხზე ჩვენს ევროპელ მეგობრებთან ერთად ვიმშენებთ, რომლებიც ასევე შეშფოთებულები არიან მომხდარით. იქნება ეს სანქციები თუ სხვა ზომები, ეს ჯერ კიდევ გადასაწყვეტია. ბელარუსში ჩატარებული საპრეზიდენტო არჩევნების შედეგებს, არჩევნების მსვლელობის პროცესსა და შემდგომ განვითარებულ მოვლენებს ხვალ ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრები საგანგებოს ხდომაზე განიხილავენ. ხმელთაშუა ზღვის აღმოსავლეთ ნაწილში ენერგორესურსების შესწავლის სფეროში საბერძნეთთან დავის გადაწყვეტის ერთადერთი გზა დიალოგი და მოლაპარაკება. ეს განცხადება დღეს თურქეთის პრეზიდენტმა მმართველი პარტიის წევრების წინაშე სიტყვით გამოსვლისას გააკეთა. ორი ქვეყნის ურთიერთობა მას შემდეგ გამწვავდა, რაც თურქეთმა აღნიშნულ არეალში კვლევების ჩასატარებლად ლიცენზიის გაცემის გადაწყვეტილება მიიღო. აღნიშნული ტერიტორია კი საბერძნეთის ეკონომიკური ზონის ნაწილია. საბერძნეთმა უკვე მოითხოვა ევროკავშირის საბჭოს საგანგებო შეხვედრის ორგანიზება. ამერიკის შეერთებული შტატები და სლოვენია მე-5 თაობის ტექნოლოგიის ქსელის უსაფრთხოების შესახებ შეთანხმდნენ. დოკუმენტს ხელი სლოვენიაში საგარეო საქმეთა მინისტრმა ანჟელოგარმა და შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა მაიკ პომპეომ მოაწერეს, რომელმაც ევროპული ტურნე 11 აგვისტოს ჩეხეთში ვიზიტით დაიწყო. ერთობლივი დეკლარაცია მე-5 თაობის ქსელის განვითარებისას ჩინური კომპანია ჰუავეის აღჭურვილობის გამოყენებისგან თავის შეკავებას ითვალისწინებს. ანალოგიურ შეთანხმებაზე ხელი უკვე მოწერილი აქვთ ჩეხეთსა და პოლონეთს.
დაკვლავ საქართველოს 15 აგვისტოს ბათუმში შავი ზღვის სანაპიროზე ქართველი მომღერალი ნუცა ბუზალაძემ სმელს განსხვავებულ სანახაობაზე ელის. საღამოზე მსოფლიო ჰიტების იმპროვიზაციებთან ერთად სიმღერები ახალი ალბომიდანაც შესრულდება. სხვადასხვა ქვეყნის არაერთი მუსიკალური კონკურსის მონაწილე და გამარჯვებული მსმენელის წინაშე გოგონათა ბენთან ერთად წარდგება. მისმა ხმამ გამოცდა და აღიარება მსოფლიოს არაერთ საკონკურსო სცენაზე მოიპოვა. ნუცა ბუზალაძეს ქართველი მსმენელი ამჯერად კონცერტზე ცოცხალი შესრულებით მოუსმენს. აბჭყელებული იქნება მთელი დარბაზი და ანუ ძალიან სანახაობრივი იქნება ეს შოუ. პროგრამა იქნება ძალიან განსხვავებული და ცეცხლოვანი, იმიტომ რომ ანუ ყავს სამი საქსოფონისტი გოგო და ყველა ძალიან მაგრად უკრავს და ძალიან ენერგიული საღამო იქნება და ამ საღამოზე შევა სიმღერები, რომელიც ჩემს ალბომშიც არის შესული, გელოდები, თეთრი ღამე, რომელიც სუახალი სიმღერა და ეხა კლიპის გადაღებასაც გეკმავთ აქ ბათუმში და ანუ ძალიან კარგი საღამო გამოვა. სანრემოს შემოქმედებით გუნდთან ერთად საკონცერტო სამზადისი განსაკუთრებული აღმოჩნდა. ნუცა მისი ვოკალი შემთხვევით აღმოჩენილ გოგონათა ბენდს მოარგო და დღესასწაულის მოწყობა ამჯერად შავი ზღვის სანაპიროზე დაიგეგმა. გვინდოდა რომ ყოფილიყო არაუბლოდ როგორც რუტინული შოუ კონცერტი, არამედ ნუცას ხასიათიდან გამომდინარე შეცვლილი შოუ პროგრამა, რის გამოც რეალურად უწოდეთ ამ შოუ კონცერტს გლიტერ პარტი ნუცა ბუზალაძესთან ერთად. პანდემიური შემოქმედებითი პაუზის მიუხედავად კავშირი მუსიკასთან არ გაუწყვეტია. ახალი და ცნობილი ჰიტების იმპროვიზაციების შესრულებით სანრემოს მუსიკალური პროექტი გაგრძელდება. უფრო მეტიც, ნუცა ახალი კლიპის გადაღებისთვისაც მზად არის. ნუცა იმდენად ენერგიულია და იმდენად ნიჭიერია, რომ ნუცა ყოველთვის გაძლევს იმის მუზას, რომ რაღაცა მისი შესაბამისი ახალი რაღაც შექმნა. სწორედ ამიტომ ამ კონცერტს, როგორც მოგეხსენება, დაერქვა Little Party. კონცერტი იქნება მუსიკალურად მრავალფეროვანი, იმიტომ რომ ჩვენ მოხდა ნუცასა და ასე ვთქვათ გოგონათა ბენდის სინთეზი, რომელმაც ძალიან საინტერესო და მაყურებლისთვის ასე ვთქვათ ცოტა შეიძლება გადაჭარბა ვთქვა, მაგრამ ახალი სიტყვა იქნება. ის რაც ნუცა ბუზალაძისგან ცნობილი მუსიკალური პროექტების ჟიურის ყოველთვის აღაფრთოვანებს, ქართულ მსმენელს 15 აგვისტოს ბათუმში შეუძლია მოისმინოს. ასე რომ წარმატებები ნუცას. ეს ყველა სიახლე შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუზ ჯიზე, თქვენ წინ გელოდებათ სპორტის სიახლეები და ამედის პროგნოზი, მე კი ხვალამდე გემჩნდებით. აბა.